გვახალისებს ეს ზიანი დარი. შენი მსგავსი ჩვენთვის მხოლოდ მზეა. მეგობრები გილოცავენ გულით. დღეს ჩალას დაბადების დღეა. ჩალა გილოცავ დაბადების დღეს. გულით გისურვებ მაგარ სურვილებს. ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიკეთეს, ბევრ ფულს და დიდხანს სიცოცხლეს. გოგოებიც აქ არიან, გილოცავენ ბევრს. გისურვებ რიჟებს, ქერებს და შავ თმიანებს. ნოვოსლობოდსკაიაზე ვწერდით ამ რეპს. მოусმინე თოკოს და მასტერს. რა ვქნა ძმაო, ვერ ჩამოგიყვან გრიგორილებს. გილოცავენ ძმები, ჩვენი უბნელები, გლები, ბასმანელები. მომისმინე კარგად, სურვილები კიდეა. ვაღიაროთ სიმღერა, იყო ზოის იდეა. თუმცა საჩუქარში არის ჩვენი წვლილიც. იმდენი მილიონი, რამდენი გოლიც გაქვს გატანილი. მარა ძმაო ფული პლატონასაც უნდა. ჩვენც არ ვიტყვით უარს, დაგვიტოვე ხურდა. 22 იანვარი ხეს არა აქვს ფოთლები. ბასმანიზე უვიზოთ დაფრინავენ ბოთლები. ენატრები რუბინს, ალანიას კონტოს. ენატრები ზაურს, ელგუჯას და ბონდოს. შენ ენაცვალე. მოკლედ სულ ეს იყო ჩვენი იგავ არაკი. ეხლა წამოვიქეიფოთ და დავლიოთ არაყი. მერე არ რომ გარეთ დღეს ცივი დღეა. მაინც ფილა რადგან ჩალას დაბადების დღეა. გვახალისებს ეს ზიანი დარი. შენი მსგავსი ჩვენთვის მხოლოდ მზეა. მეგობრები გილოცავენ გულით. დღეს ჩალას დაბადების დღეა. გვახალისებს ეს ზიანი დარი. შენი მსგავსი ჩვენთვის მხოლოდ მზეა. მეგობრები გილოცავენ გულით. დღეს ჩალას დაბადების დღეა.